თვალებში მიყურე შებოზო და მომიახლოვდი და მიდექი წინ. Цариელი ენაა, მხოლოდ საუბარი შეუძლია. ორ დღეში გაგანადგურებ. გააჯვი, გალიაში მამა შენი ვიქნები. შეჩეჩენო ბოზო, უკან დაგაბრუნებ. შენი მამიკო ვარ, მამიკო გატირებს. ის გაიქცა თავის სირობა ქვეყნიდან შვედეთში. მერე ისევ დაბრუნდა. ტრაკი მისცა დიქტატორს და ეხლა აქ კაცობს. შებოზო, კაცობის გარტყმაში არ ხარ. დაეგდე მათ და ნუტირი ხარ. კითხვებს ველოდები. სტრიკლენდმა თქვა, რომ თქვენ ბოლომდე იქნებით მტრები, ეთანხმები და თუა ეს ბრძოლა პირადული. კიდია, ის მორიგი ქათამია, რომელსაც თავს მოვაგლიჯავ, ის ორ დღეში მოკვდება. შონი იძახის, რომ შენი ტყუები და ყველაფერი იყო პირიქით. სპარინგებზე ის გცემდა. გითხარი სინამდვილეში რა ხდებოდა სპარინგებზე. ყოველ დღე ვცემდი და მიწასთან ვასწორებდი. შეხედეთ ამ ყველაფრის მერე მას მენტალური პრობლემები აქვს. ამ ნეხვის ნეტა ვიღაც ჯერა. შონის რომელ სიტყვებმა გაგაღიზიანა. შენ ქვეყანაზე რომ საუბრობს თუ ის რომ იძახის შენზე არაკაციაო. არც ერთმა აქ ყოფნა მიხარია და მზად ვარ ეს ქათამი გავანადგურო, რის მერეც ბედნიერი წავალ სახში. შონ, შენ ჩიმაევზე ბევრი რამე თქვი, ყველაფერი პირადულში გადაიზარდა. როგორ გრძნობ თავს, ძალიან ემოციური ხომ არ ხარ? მის სახეს შეხედეთ, ეხლა ის ტირილს დაიწყებს. მოდით ამ ქვეშაჯვიაზე ერთ რამეს გეტყვით. მე დარბაში ვიყავი, როდესაც ის გაიქცა და კარიერას ასრულებდა კოვიდის გამო. მის ალი მამიკომ დაურეკა და უთხრა: "ჰეი, მოენძრიე და ფული გამაკეთებინეო. მე კინაღამ ბაიკით დავიბრიდე და არც მიფიქრია კარიერის დასრულება. შენ კი გაციების გამო ჩაიჯვი და ნუ იძახი რომ შიშარა ვარ. შენ ხველების გამო ჩაისვარე." შონ, უფრო მნიშვნელოვანია შენთვის ტიტული თუ ხამზატის ცემა? ის ვერასდროს მცემს. დარბაშით გცემდი შენაბოზარო და ეხლაც გცემ. თუ გინდა ეხლა ამ ხალხის წინაშე გაგიგდებ. გაიხსენე რას გიშვებოდი. მოკეთე შეჩეჩენო ბოზო, სუფთა ძაღლი და ბოზი ხარ. გალიაში გატირებ და შენი მამიკო ვიქნები. დარბაში ისედაც შენი მამიკო ვიყავი და შენ ეს კარგად იცი. მოდი დაწყნარდი და შეძვერი იქ, საიდანაც გამოძვერი. დენა ამ კომპლექტს რომელ ადგილზე დააყენებდი რეიტინგში? ყველა დროის ტოპ 3-ში აუცილებლად შევიყვანდი. ერთმანეთის პირისპირ დააყენებ ახლა? რა, face-off-ი იქნება? აუცილებლად. მე არ ვარ ვიღაცა ველური, რომელიღაცა სირობა ქვეყნიდან. მოკეთე, შებოზო. ჩაიჯვი, შეცხვარით ხანია. დაემორჩილე შენს მამიკოს. ეს სირია. შონ, ჩიმაევი იძახის, რომ ეს დაცვა მისთვის არ არის. UFC შენს უსაფრთხოებაზე ზრუნავს. უსაფრთხოდ ხარ ეხლა? ასე გეტყვი, ამერიკელი ვარ და ვიცი რას ნიშნავს კაცობა. აგე იქ ჩემი ბანები დგანან. ჩვენ ვიცით რა არის ღირსება. ეხლა კი შეხედეთ ამ კერპთაყვანის მცემლებს. თქვენი აქ შემოშლა არ შეიძლება. თქვენ ძაღლის ნეხს წარმოადგენთ. ამიტომ ამერიკიდან გააჯვით. ჩვენი ქვეყანა შექმნილია კაცებით კაცებისთვის. თქვენი ქვეყანაც კაცებმა შექმნეს, მაგრამ თქვენ ეს ყველაფერი გაფლანგეთ. პუტინს მიმართეთ, იქნებ კაცობა გასწავლოთ. შონ, ხამზატმა თქვა, რომ მხოლოდ ერთი ტეიქდაუნი დასჭირდება და ყველაფერი მალევე დასრულდება. შეძლებ მიწაზე ბრძოლას. რამდენიც უნდა მეხახუნოს, არაფერი გამოუვა. შენს თავს გავჭყლიტავ ზუსტად ისე, როგორც ვარჯიშებზე. გახსოვს შენი ტრენერი რომ აწყნარებდა, სულ მნებდებოდი. ჩაიჯვი. გაგწურე შებოზო. ვისელაპარაკები აქ, ამერიკას მე უყვარვარ, შენ აქ ყველას ეზიზღები. აქ ყველას უყვარვარ, შენ მარტო შენს მამიკოს უყვარდი. ის გცემდა და მეც გცემ. მოდით გეტყვით, რატო ეძახი ამ ქვეშაჯვიას მშიშარას? შენი არავის ჯერა, ქათამო. შენ ბავშვების ცემას დასცინი ხარ, ამიტომაც ხარ ჭუჭყიანი ცხოველი. ვერასდროს გახდები ამერიკელი. დაეგდე, მშიშარა. დაენძრიე, იაპასიანი ბოზი. ეხლა დაეგდები და მოკეტავ, დროზე დაეგდე, რა შეგიძლია რა? იაპასიანი ბოზი. გააჯვი, ასე გამოიყურება მეძავი ძმებო, გელიკის გულისე იძლევა. ნუტირი ხარ, ჩემი პრობლემა არ არის რომ მათხოვარი ხარ. ბევრი მანქანა მყავს, იმიტომ რომ მდიდარი ვარ. შენ კი ღარიბი ხარ, ბოზო. ტრაკის მიცემით გამდიდრდი, ასე მე არ ვიზავ. გაგანადგურებ და ბომს გაგხდი. ვეგასის ქუჩებში გამათხოვრებ შეკათამო. შენს უკან მეტი დაცვა დგას, შენი ეშინიათ? ჩემი გაჩერება ბევრად ძნელია, ამას ეშინია და მე მიჭერენ. აბუდაბიში რობერტ ვიტეკერის ფანებს აფრთხილებდი დილით არ ამდგარიყვნენ, რადგან ცუდი დილა გაუთენდებათ. სტრიკლენდის ფანებს რას ურჩევდი? ძმაო, ამერიკას მე უფრო უყვარვარ, არ მგონია აქ ფანები ყავდეს, ამიტომ ისინი მე გულშემატკივრობენ.
კი, მისთვის ტერორისტი ვარ და მე მას თავს მოვგლიჯავ. ალლაჰ აკბარ. შონ, შეგიძლია ხამზაც ეს ყველაფერი აქ პირში უთხრა. შეხედეთ, ის ეხლა ატირდება. რელიგიაზე მე არ მისაუბრია, მან შემოაგდო ეს თემა. აი რას გეტყვი შეცხვარი ტყანია. თუ ისე იქცევი როგორც რელიგია კარნახობს, ამ ქვეყნიდან ყველანი გასაგდებები ხართ. რადგან ძაღლები ხართ, მე აქ რელიგიას არ ვეხები. ის ეხება, ის არის ინიციატორი. დაეგდე. ამერიკა ქრისტეს ნაციაა, თავისუფლების ნაციაა, შენი ადგილი აქ არ არის. შონ, ფიქრობ შენი წნეხით ბორს გატეხაო? ეს ტიპი ერთი ჩვეულებრივი ბულერია. შენ დაგაბულინგებ. ვერაფერს იზავ, ნუ მაშინებ. დაგაბულინგებ და მამიკოსთან გაგზავნი. არაფრის ტრაკი არ გაქვს, ჩაიჯვი. ამდენი ისაუბრე ჩემზე, იძახდი მესვრი, მოდი მესროლე შელაჩარო. შენ ჩეჩენის შეშინება გინდა, იარაღში გავიზარდე ბოზო. არასდროს მითქვია რომ ვესვრი, ის იძახდა რომ თავს დამესხვება თავის შნირებთან ერთად. მე ამერიკელი ვარ და სიტყვებს აერში არ ვისვრი. ეს შენ მოძრაობ შენ ბანდასთან ერთად. შენს ჩაგაძაღლებ და ამ შენს შნირებსაც მყრალი ცხოველები. არიტირო ბიჭო, შეძლებ შონის გატეხვას. ის გატეხილია. ნახავთ მალე იტირებს. როგორია ჩიმაევთან ერთ შენობაში ყოფნა, რა სიტყვი? ჩიმაევი ცდილობს იყოს ბრუტალური, მაგრამ წინ რომ დაუდგები იჭვავს. დაგბრიდავ. ნუ ლაკბობ, დაგაბულინგებ. დარბაში გამირბოდი. იქაც გაბულინგებდი, გახსოვს? ერიკ, მიშველე. ამაზე ისაუბრე, ამ ტრენერმა მოყვეს. დარბაში სულ წუწუნებდი. ჩვენ ჭიდაობდით და შენ დამნებდი, თან წახვედი. ეს სრული სიმართლეა. მთელი დარბაზი დამემოწმება. ნამდვილი შიშარა შენ ხარ. გაჩუმდი ბოზო. შონ ბორზმა თქვა რომ უყვარხარ, რადგან ფულს აშოვნინებ. შენ ხომ არ გიყვარს ის? ამას არავინ უყვარს. მე შენ ყველაფერს წაგართმევ, ფულსაც და გახდები ქუჩის მათხოვარი. ჯობია მანქანაში ვიცხოვრო და ვიყო მათხოვარი, ვიდრე ამ ბოზისნაირი ადამიანი გავხდე. როგორ შეიძლება ჯერ გაიქცე ქვეყნიდან, სადაც იჭერენ და კლავენ, გაიქცე შვედეთში? ფულის გარეშე რო დარჩები, მეძავად იმუშავებ. მერე ბრუნდები და გელიკის გამო იკუზები. ასე რომ მანქანაში ცხოვრება მირჩევნია ამისნაირ ბოზურ ცხოვრებას. 10 გელიკი მყავს, შენ რითი მოძრაობ? შონი ჯერ არავის დაუსაბმითებია, გაგისწორდება პირველმა რო გააკეთო ეს. ის ბევრჯერ დამისაბმითებია და მან ეს იცის, ამიტომაც არის ასეთი დასტრესილი. შეხედეთ მის სახეს, მალე ატირდება. იტირე ბიჭო, შენი მამიკო გავხდები შეძუკნა ბიჭო. ბოზებს არ ვსჯი, მაგრამ ამას შევარცხვენ. მიდი იტირე. ფანებს ოქტაგონში არ უნდათ ნახონ ხამზატის და დუპლესის ბრძოლა. რას აპირებ? არავის უნდა 25 წუთიანი ხახუნის ნახვა, ეს არავის მოსწონს. ამდენი დრო არ დამჭირდება. იჭიდავე შებოზო, მაინც გაჯობებ. ჭიდაობაში ნებისმიერ დროს გაჯობებ. მოდი მოკეტე, კაცების ცეკვებზე რომ საუბრობ, მე აგაცეკვებ. ბალერინას გაგხდი. ბრძოლის მერე ერთმანეთს პატივს მიაგებთ თუ სულ ომი გექნებათ? ამაზე ერთს გეტყვი. შენზე მოგვიყევი, რას გიშვებოდა მამიკო, მოყევი, თან იტირე. სიმართლე მოყევი, იქნებ მამიკომ შენ გოგონად გაქცია. ტირალა, ჩეჩნეთში ჩვენ კაცებად გვზრდიან, აქ კი მამიკომ გოგოშკად გაქცია. ჩაიჯვი, ნეხო. ჩემი ბრალი არ არის მამიკომ გოგოშკად რომ გაქცია და სულ ტირი ხარ. შეადარეთ ახლა ჩემი ტრეშტოლკი და მისი, ის ნამდვილი ბულერია და ბოზი, ამას მე არ ვიგონებ. ჩემი გოგოშკა გახდები პატარაო. დაწყნარდი სირო, გოგო. ჩემი გოგო. შონ, სულ იღიმი და თითქოს ქსიამოვნებს ეს ყველაფერი, ეს პრესკონფერენცია და ასე შემდეგ. გასწორებულში ვარ, თქვენ ბანები ქმნით უმაგრეს ენერგიას. თქვენი გულისთვის ჩხუბობ, ძალიან უაფასებ ამ ყველაფერს. ბანების დამსახურებით ჩემი ცხოვრება შეიცვალა. მე შევცვლი შენ ცხოვრებას, მიდი იტირე. მიყვარს ჩემი ბანები და ერთი სული მაქვს ეს ბოზი გავაგორო. მე შევცვლი. ცხვარი ტყანია, ბომჟად გაიღვიძებ. წადი წაიკუზე, იქნებ გელიკი გაჩუქონ. როგორი რეაქცია ქონდა, როდესაც ბორზმა თქვენი ვიდეო დადო სოციალურ ქსელებში? ჩვენი გახურება დაპოსტა და იქაც კი ვჩაგრავდი, ვხუმრობდით და მაინც ვერ მირტყავდა. ამიტომ ტიროდი და მეხვეწებოდი, ნუ მირტყაო. მოიყვანე ტრენერი და კითხე, შენ ჩვენი სპარინგების ვიდეოები გაქვს, გამოაქვეყნე. მოდით ყველამ ერთად უყუროთ. წადი შენი დედაც. ერთხელ გახურების დროს აგრესია ჩართო და უთხარი, კაი, მოდი გალიაში 5 რაუნდი ვიჭხუბოთ თქო. ხო და უცებ ეს კახბა გაქრა, სად არის ჩიმაევი? გაიქცე ეს ქვეშაჯვია. გარეთ გეპატიჟებოდი, რა მიპასუხე, მოყევი. დარბაში მსუბუქ წონოსნებთან ვარჯიშობ, იმიტომ რომ ქვეშაჯვია ხარ.
გარეთ ვთხოვე გამოსვლა და არ გამოვიდა. მოდი მეთქი გარეთ ვიჩხუბოთ. მე მას მივწერე 5 საათზე შევხვდეთ თქო. მიდი ბოლომდე მოყევი ეს ამბავი. რაღაცა ისტორიებს იგონებს ეს ბოზი. აქ ვეღარაფერს იძახი ხომ? ჩეჩნეთში რო ვიყავით ლიკინებდი, ეხლა რა დაგემართა? რეალურად ის ჩემზე რაღაცა სირობებს ბაზრობდა. ხო და მე მივწერე 5 საათზე შევხვდეთ თქო. ეს სიმართლეა. მან კი მითხრა, ბოდიში რაღაცა გაუგებრობა მოხდა, ასე რომ ნუ აბოლებ ხალხს. მაშინაც დაგბრიდავდი, ეხლაც და ოქტაგონშიც. ვეგაში ყველა დაღესტნელი და ჩეჩენი გცემდა, სულ გაგვირბოდი. ხამზატის ტრეშ თოლკს თუ სცემ პატივს. ის იძახის რატომ გამირბოდიო? შეტრაკო კოსტას როგორ გაეკეცი? ამის ვიდეოც არის. დამიჭირე ძმებო, კოსტამ შეგაშინა და გაიკეცი. ვის უნახია ჩემი გაქცევა? არავის. სულ რაღაც 2 დღე დაგჭა. შონ, ფიქრობ ხამზატი ნერვებზე აშალე? ეს ვითომ მაგარი ბიჭია. ხო თქვი მესვრი, რაღაცა წახვედი სხვა სასტუმროში. ხო არ გეშინია, სხვაგან რატო ცხოვრობ? ლობიში გელოდებოდი, მაგრამ ჩაიჯვი და გაიქეცი. მოდი ერთ რამეს გეტყვი შენ აბოზარო. ეს ფაქტია, შემხვდითქო და შენ მიპასუხე. გაუგებრობა მოხდა. ეს იმიტომ მომწერე, რომ მარტო იყავი. ეს სიმართლეა და ამან ეს კარგად იცის.